მგონი არ გაგიჭირდება. შენი საყვარელი ცოლი ისევ დაგამშვიდებს. რა? რას გულისხმობ? ყველაფერი მითხრა. ეს რა, შენც დაუჯერე? რატომ არ უნდა დაუჯერო? რაც გინდა ის დაიჯერე, ეს რა? უკვე აღარ მაინტერესებს. Ja. რას აკეთებ? ქვებს მესვრი? გირეკავ და არ მპასუხობ. მოიცადე ახლავე. გისმენ. რა ლამაზი ხარ. სახლშიც ასე ლამაზად როგორ გამოიყურები? Böyle güzelsin. Öyle güzel güzel. Orada da güzelim, burada da güzelim diye. არა. უბრალოდ ველოდები, როდის ესვრიან ქვებს ჩემს პანჯარას, რომ გავიხედო. Güzel hem de ლამაზიც ხარ და ენაკვიმადიც. რას შრობი აბა? რას ვიზამ? აქ ვარ გამოკეტილი. თავი ციხეში მგონია. მეც ასე ვარ, რა ვქნათ? Fark yok yani. Ya biz ne yapacağız böyle ya? Ha? No, ya, Zümrüt დეიდა ზუმრუდ, რას აკეთებ? არ გარცხვენია? რაც საჭიროა იმას. სახლში შედიელებ, სწრაფად. დაცვის სისტემაც ასეთი უნდა. ეს პატარა ქალი ჰალკივით ხდება. რა უნდა გავაკეთო? ჩუმად თორემ მართლა გადავიქცევი. წადი აქედან, წადი მეთქი. დედა. ვის უყურებ მანდ? დედა არავის. რაიონში გამოვედი, რა ხდება? მისმინე აქ სცენებს, ნუ გამართავთ. წადი აქედან. Aramıza duvar ördürtmeyin. შენ გიკვირს არა? არაფერი არ მეკვირს. მე ხომ მდიდარი ვარ. ახლა მაინც რა შუაში იყო. ნუ მაიძულებთ საკუთარი სცენა ავაშენო. წადით აქედან, თორემ კარიბჭეს ავაშენებ, რომ ჩემი გოგო ვერ დაინახო. გესმის? მე ყოვლის შემძლე ზუმრუტი ვარ, მომეცი. ახლავე. Ben mi? Bir daha atmak yok ama. სწრაფად. სახლში ამოდი, აქ დაგელაპარაკები. მოდი, მოდი. შენ ნახავ, რასაც გიზამ. ამოდი. კარგი დედა, მოვდივარ. ამოდი სწრაფად. ოზან. სად მიდიხარ? დღეს კომპანიაში დავრჩები ჩაღლა. არ წახვიდე ოზან. გთხოვ, არ წახვიდე. ბედნიერები ვიქნებით. მე გაგაბედნიერებ, გთხოვ. ჩაღლა. სჯობს დაიზინო. ოზან არ წახვიდე, გთხოვ. გთხოვ, არ წახვიდე. ჩაღლა. ძილი ნებისა. Sen ve ben niye hep böyleyiz? Sanki göz göre göre bir yanlışın içindeyiz. Yağmurun, çamurun içinde elveda ve merhaba arasında bir yerdeyiz. İstedim, inan çok istedim. Seni bilmiyorken bile yollarını gözledim. Şimdi elin elimde, dudakların dudaklarımda ama bana dedin ki başka bir gün gel. Böylesi güzel. Başka bir gün sev. Dönersem eğer. Başka bir gün gel. Başka bir gün gel. Böylesi güzel. Abi. ძმაო. Günaydın Musa. დილამშვიდობის მუსა. დილამშვიდობისა ძმაო. De sen აქ gece იძინა? burada mıydın? Uyuyamadım. ვერ დავიძინე. Ne oldu niye? რატომ რა მოხდა? Ben gördüm Musa. ეს რა დავინახე მუსა? გუშინ ასრა და ჩინარი ერთად დავინახე და თვალი ვეღარ მოვხვიჭე, რადგან სულ მათ ვხედავდი. Aklıma gelen tek görüntü bu. Tamam. კარგი, დამშვიდდი, მშვიდად ვარ, მშვიდად. მშვიდად ვარ მუსა, მორჩა, კარგი. O kadar öfkeliyim. აღარ შემიძლია მუსა. მინდა ყველაფერი დავანგრიო და აქედან წავიდე. კარგი ძმაო, დამშვიდდი. გუშინ ზეინოს ველაპარაკე. იმ დღეს როცა ესრას შევხვდი მას ელაპარაკა და მითხრა ცუდი ხმა ჰქონდაო. კითხა საყვარელ ადამიანზე უარს მისივე კეთილდღეობისთვის თუ იტყვიო. Bu ne demek şimdi? ეს რას ნიშნავს? რას უნდა ნიშნავდეს? რაღაც მიზეზი ქონდა დასაშორებლად. დარწმუნებული ხარ, რომ არაფერი გახსოვს. იქნებ წარსულში რამე გაუგებრობა იყო, არ ვიცი, რამე გაიხსენე. Keşke. არაფერი. Ama değil. ვერაფერს ვიხსენებ. Değil Musa. ნეტავ ასე იყოს. Günaydın. დილამშვიდობის. Sana da günaydın დილამშვიდობის Esra. ესრა. Çınar. ჩინარ? Gel. შემოდი. Ozan, ოზან, müsait misin? გცალია? Biraz konuşalım. ვილაპარაკოთ. Gel Çağla. მოდი ჩაღლა. Ben dün partide ბოდიშს გიხდი olanlar için ve გუშინდელის evde გამო. yaşadıklarımız ვიცი için რომ özür სწორად dilerim. არ მოვიქეცი. Haklısın, biraz მართალი ileri ხარ. gittim. ზედმეტი მომივიდა. Üzgünüm. წუხვარ. Partide ის რაც წვეულებაზე გააკეთე, სწორი არ იყო. Ama bu durum için მაგრამ benden ბოდიში მე არა, Esra'dan ესრას უნდა მოუხადო. Evet. ხო, Esra'dan özür ესრასაც dileyeceğim ვთხოვ zaten. პატიებას. Evde olanlara ის რაც gelince სახლში მოხდა, ამაში არ გადანაშაულებ. Bu durum için არ seni ინერვიულა. Merak etme. კარგი იქნება თუ Boşanma işlemini განქორწინების პროცესს დავაჩქარებთ, ჩაღლა. Bir kez daha anladım. Çünkü bu durum რადგან ეს სიტუაცია შენც ტკივილს გაყენებს. O yüzden ამიტომ კარგი იქნება თუ ორივე დავამთავრებთ ამ ფარს. Haklısın. მართალი ხარ. Avukatımla ჩემი bugün benimle ადვოკატი görüşmek დღეს istedi მოვა zaten. ოფისში. Dediğin gibi. მართალი ხარ. Bir an önce bitirelim პროცესი bu უნდა işi. დავაჩქაროთ. Tamam. Görüşürüz. დროებით. Nurten, ნურთენ, sabah დღეს temizliğe ადრე geldim de მოვედი Ozan დასალაგებლად და ოზანი ოფისში დამხვდა. Dün sabah da აქ çok დარჩა erken ღამით. gelmişti. Ben sana ხო, söyleyeyim. არადა სახლში Ozan ცოლი Bey ყავს. geceleri ვერ ხვდები აქ ofisinde რატომ გაათენა ღამე. Kanepede battaniye falan gördüm. Ne iş anlamadım. არადა ახლა Daha yeni დაქორწინდნენ. evlenmedi mi ანუ bunlar? ცუდი ურთიერთობა Demek აქვთ. var bir işler. Bunlar değil, bunların არა, ეს არ იქნება. ეკო, აბა ეს ნახე. Erkek არ შეიძლება 40 წლამდე ბიზნესმენი იყოს. Yok baba yok. არა, მამა, არა, დარწმუნებული ვარ, მელოტი იქნება. ცოტა თმით. Tanımadığın yok. შეიძლება მართალი ხარ. Pardon. ბოდიშს ვიხდი, ეს ჩეშმეს რაიონია? დიახ, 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 სწორად მოხვედით, მობრძანდით, თხოვთ დაბრძანდით. კარგი. თხოვთ დაბრძანდით. არა, არა, მობრძანდით. უბრალოდ მისამართს ვეძებ, მეტი არაფერი. რას ამბობთ? ეს ყველაზე კარგი კაფეა ამ რაიონში. დელიკატესების ბუდე. მენექშეს ოჯახური სამზარეულო. თხოვთ, თხოვთ დაბრძანდით. მადლობა, მაგრამ მე უკვე ვჭამე. არა, უშავს კიდევ შეჭამთ. ასეთი გემრიელი კერძები დარწმუნებული ვარ, არსად არ გაგისინჯავთ. Allah bilir. დიახ, İyi madem o zaman bir მაშინ ჩაის დავლევ. ახლავე. და წვნიას, წვნიას. დიახ, ახლავე. Hızlı hızlı. ხო, რა ვიცი, მგონი სწორად მოვედი. ნახოთ, აბა მართლა ისეთი კერძები აქვთ თუ არა, როგორც ამბობენ. რა თქმა უნდა, არ იციან რომ მე ვარ. ესეც ასე, მიირთვით თქვენი წვნიანი. არა, არა, თქვენ არ შეწუხდეთ, ლიმონს მე შეგიწურავთ. თქვენ მიირთვით. სულს შეუბერავ, რომ არ დაიწვათ. ძალიან არ წამომიდუღებია, მაგრამ ყველას თავისებური გემოვნება აქვს. Birbirinden farklı olacağız. გამარჯობა. შეიძლება ერთი წუთით. Şiir gibi çorba değil mi? Bakacağım ახლავე ბატონო, მნიშვნელოვანი სტუმარი გვყავს. Bakacağım. Bir tane daha. კიდევ ერთი ლოკმა? ყურადღებას მომაქცევთ თუ არა? ერთი წუთით ბატონო, ახლავე მოვალ. Akıyor değil mi? მოსწონს არა? Sıcak sıcak. ხედავთ? ბატონო ისმედ რა მოუთმენლად დადის ხალხი ამ ქვეყნად. İnsanlar var değil mi efendim? Ya benim adım მე ისმედი არ ვარ? Tabii canım. ყველაფერი გასაგებია, momsახურება დაბალ დონეზეა. Servis korkunç. Baştan anlaşıldı. Yahu აღარ მოხვალთ? Anneciğim, beyefendi. დედა ბატონს მიხედე. Ne arzu რა გნებავთ ბატონო? Önden bir çorba. ჯერ წვნიანს, sonrasında მშრალი ზაპე გენკა და ფლავი თუ შეიძლება. Bir de pilav alayım. Zahmet olmazsa. Estağfurullah. რა თქმა უნდა. Ha, bir de cacık. და კიდევ ჯაჯიკი. Gayet be maşallah. თვალი არ გეცეთ. კარგი արჩევანია. İsmet Beyciğim, ახლავე მოგიტანთ ბატონო ისმედ. რამე გემრიელს მოგიტანთ. Bir karışık yapayım ortaya ikramımı. არა, არა, არ არის საჭირო, უკვე დამნაყარდი, მე დაგტოვებთ. Olur mu hiç რას ამბავთ? დას ნუ აწყენინებთ. Şimdi kalbimiz kırılır. არა ბატონო, ასეთ მნიშვნელოვან სტუმარს არსად არ გავუშვებთ. Bizim için zevktir Tabii, efendim. tabii. დიახ, რა თქმა უნდა. Afiyet olsun. გაამოთ. Bakın da burada აი ne ეს თქვენ. varmış. Çınar. ჩინარ, Ne yaptınız? გუშინ რა მოხდა? Esra'yla ეს რას ელაპარაკე? დავივიწყე გუშინ ეს რას ველაპარაკე თუ არა? ბიჭობს ისმენთ რა ასეთი სისულელე რატომ გააკეთე? გინდა და ესრა დაგემცირებინა და ამ დროს თავი დაიმცირე. ო, მართალი ხარ. სულელურად მოვიქეცი. Çok sinirliydim. ძალიან გავბრაზდი და ჯავრი ესრაზე ვიყარე. შეცდომას გამოვასწორებ. Siz Esra'yla ჯობს მითხრა თქვენ შორის რა მოხდა? Ne yapalım რა უნდა მომხდარიყო? დაველაპარაკე და პასუხიც მივიღე. Aldım geldim. Nasıl? რა? Nasıl? ეგ როგორ? Duyduğunuz როგორ? andan her şey ყველაფერი რაც გაიგე სიცრუეა. ესრა როგორც მეგობარს ისე მიყურებს. Ne yapmayı düşünüyorsun ახლა რას peki? აპირებ? მისმინე, ამ თემაზე ლაპარაკი არ მინდა და გთხოვ, ნუ მაიძულებ, კარგი? Peki. კარგი. Nasıl istersen. როგორც გინდა. Yalnız şu თუ an ახლა უკან vazgeçersen დაიხევ, kaybetmiş ჩათვალე რომ sayılacaksın. წააგე. Bunu aklından ეს არ çıkarma დაივიწყო ჩინარ. ანტალიაში საქმე იმაზე კარგად მიდის, ვიდრე წარმოვიდგენდი. ქერემს გამოცდილება აქვს. თქვენ მაინც გააკონტროლეთ და ნახეთ, რით შეგვიძლია დახმარება. რა თქმა უნდა ბატონო ოზან, ყველაფერს გავაკეთებთ, რაც საჭიროა. მადლობა მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. იოლ სამუშაოს გისურვებთ. შეძლებდი საყვარელ ადამიანზე უარის თქმას მისივე კეთილდღეობისთვის. კითხვაა. გისმენ ესრა, პასუხს ველოდები. საყვარელ ადამიანზე უარს იტყვი მისი კეთილდღეობისთვის. ამჯერად გულწრფელად მიპასუხე. ეს კითხვა ზეინოს რატომ დაუსვი? არაფერი, უბრალოდ მაინტერესებდა. ესრა. კარგი გეყოფა, სიმართლე მითხარი. დღეს გავიგე ამის შესახებ. გამახსენდა როგორ მიყურებდი. ეს უბრალო დამთხვევა იყო? Başka çaren var mı Ozan değil. ესრა რა ხდება? რა არ ვიცი. კითხვებს ნუ მისვამ. ორივესთვის ასე აჯობებს. გამატარე. Efendim, ესეც ასე ბატონო, გაამოთ. Sağ ol. Bir tane. კიდევ რამეს ხომ არ ინებებთ? Allah'ınızı არა, გთხოვთ გამიშვით, უნდა წავიდე. Bak Allah'ın adını verdim ya. Ama Aa, helvamdan სანამ ჰალვას არ yemeden გასინჯავთ, არსად şuradan გაგიშვებთ ბატონო ისმეთ. şuraya bırakmam İsmet'im. Ya İsmet არა, ისმენდი არ ვარ. მე უბრალოდ მისამართი მაინტერესებდა. Esir aldınız. Yeter ya. ეყოფათ. Adamı ამ rahat კაცს bırakın. თავი დაანებეთ. İsmet მე ვარ Şişman ისმეთ benim. შიშლანი. Hadi canım. ო, აბა რა, თქვენ ვერ იქნებით ისმეთი. და იცი რატომ? ახლავე გაჩვენებთ. Bir kere sizin bu თქვენ აი ამ კაცს საერთოდ არ გავხართ, ასე რომ გვატყუებთ. Yahu. ინებეთ და დარწმუნდით. ისმეთ შიშლანი. Aa İsmet Şişman. Vallahi İsmet მართლა ისმეთ შიშლანია. Ne yapacağım? Ben bir şey yapmıyorum. Sen ეკო რა ხდება? ბატონო ისმეთ. ჰალვა? Helva. არ გნებავთ? Bizden არ გასინჯავთ? İstemem. არ მინდა ქალბატონო, უკვე საკმარისად ბევრი ვჭამე. საოცარი საჭმელია, მაგრამ სამწუხაროდ მომიწევს თქვენი მომსახურების შესახებ დავწერო და ცოტა ქულა დაგაკლოთ. Puan kıracağım. Hayır. გთხოვთ რა არ გინდათ? არა, ეს არ გააკეთოთ. გთხოვთ არ გეწყინოთ ბატონო ისმეთ, შეცდომა დავუშვით, ვიცი. რაღაც გაუგებრობა მოხდა. თქვენ უბრალო კლიენტი გვეგონეთ. ეს კაცი კი თქვენ. Sandık da sandık ო, yani. ღმერთმა დასწყელოს, რა იდიოტები ვართ. ცოტა ხანი კიდევ დარჩით ჩვენთან. არა, მადლობა. ასეთ სამარცხვინო სიტუაციაში არ ვყოფილვარ. აქ ვეღარ გავჩერდები. წავედი. რა შვებით ღარიბებო? რა ხდება აქ? მითხარით. შენ ღამაკლდი. 1994 წელი, ზუმრუტი. დიახ. Beni hatırladın არ mı? გახსოვარ? İsmet ben. ისმედი ვარ. არა. İsmet ისმეთ შიშლანი. İlkokulda სკოლაში მიყვარდი. ისმეთ შიშლანი. Hatırlamadım. არ მახსოვხარ? როგორ უნდა მახსოვდე? Bu hanımefendi arkadaşın ეს შენი მეგობარია? არა, საერთოდ არაფერი გვაქვს საერთო. არა, არა. Hayır. ზუმრუტი ჩემი მეგობარია. ჩემი საუკეთესო მეგობარი. მოდი ჩემთან. მოდი ჩაგეხუტო. შენს გამო თავს მოვიკლავ. რას აკეთებ? მომშორდი. რა დაგემართა? Şimdi ახლა უკვე გასაგებია. Sizin თქვენი მეგობარი ჩემი მегобარია. Yazımı თავიდან დავწერ სტატიას. Puan ქულას კი არ დავაკლებ პირიქით. მხოლოდ ქებას დავუწერ. დროებით. Tekrar görüşmek ნახვამდის ქალბატონო ზუმრუტ. რა გააკეთა? ხელზე მაკოცა? ვინ არის ეს კაცი, რა ხდება? რამე წუდია? თქვენ კარგი ჩემს გამო არ უნდა დაგემართოთ არაფერი. რამე საშინელება დაგმართეთ? ახლა ჩვენზე დაწერენ. კლიენტები შეგვემატება. ფულს ვიშოვით. საოცრება მოხდება ჩვენს თავს. უამრავ ფულს ვიშოვით. გავმდიდრდებით. შენს გამო მოვკვდები ჩემო საუკეთესო მეგობარო. არა, არა. ეს არ მოხდება. არა. უკვე მოხდა. არა. Gelebilir miyim? შეიძლება შემოვიდე. Tabii gel. რა თქმა უნდა, მოდი, დაჯექი. Ya Çınar. ჩინარ, Bundan sonra hep ახლა böyle ასე mi უნდა ვიყოთ? olacağız? Sen benim ხომ için იცი çok როგორი değerlisin. ძვირფასი Ben ხარ seni ჩემთვის? kaybetmek არ მინდა istemiyorum. დაგკარგო. Seni kaybedersem ძალიან çok მწვენს üzülürüm. გული რომ გატკინე. Yok yani. არა, არა, არ ინერვიულო, არ დამკარგავ. Beni kaybetmeyeceksin tabii ki. კარგი მართალია ცოტა განვისადე, მაგრამ არა უშავს. Yalan რა დავიტან? Çınar, ჩინარ, bu dünyada შენ mutlu ყველაზე olmayı hak მეტად eden biri varsa o იმსახურებ da ბედნიერებას. sensin. Ben çok özür ძალიან dilerim. დიდი ბოდიში. Ya ეს რა? ბოდიშს ნუ მიხდი იმის გამო, რომ არ გიყვარვარ. თხოვ. კარგი? Ya sadece şunu უფლება არ გაქვს არ გიყვარდე. Sevmemeye hakkın olduğu kadar სწორედ ისე, როგორც მე მაქვს უფლება შეგიყვარო. იმის გამო, რომ ზურგი მაგციე, ჩემი გრძნობები არ გამქრალა. ასე რომ არ ელოდე იმას, რომ ერთ წამში ყველაფერი შეიცვლება. Çınar, ჩინარ, არაფერი არ მითხრა. მოდი ამ თემაზე აღარ ვილაპარაკოთ, კარგი? საკითხი დახურულია. როგორც დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარეს, ბევრი საქმე მაქვს და ამიტომ უნდა წავიდე. უნდა ვიმუშაო. დამეხმარები? რა თქმა უნდა, დაგეხმარები. რა გავაკეთო? კარგი, მოკლედ კომპანიისთვის ახალი პროექტი მაქვს. თუ გინდა ნახე. Çok mantıklı. ძალიან ჭკვიანურია. მაშინ მუშაობით გადავწყვიტოთ პრობლემა. გავალ ყავას მოვიტან და მოვალ. მიდი გელოდები. მე აქ ვარ. Buradayım. Bak Çağlacığım. მისმინე ჩაღლა. თარიღი უკვე დანიშნეს, ყველაფერი გაირკვა. თან შენ არ მიიღე განქორწინების გადაწყვეტილება? არ ვიცი ამ სიტუაციაში როგორ მოვიქცე. Ben de bilmiyorum. არც მე ვიცი. Yani თარიღი გადაწიე. რამე მოიფიქრე, არ მაინტერესებს. ადვოკატი შენ არ ხარ? რაც გინდა ის გააკეთე, მაგრამ არავინ უნდა გაიგოს, რომ ეს მე გთხოვე. Tamam. კარგი, გასაგებია. ვეცდები კონტაქტები გამოვიყენო და სასამართლოს თარიღი შევცვალო. Tamam mı? კარგი? Görüşürüz. დროებით. Görüşürüz. შენს ზარს ველოდები. კარგი. Sen eksik. შენღა მაკლდი. Ben sana bir ხომ გითხარი არ დამირეკო მეთქი. Ben de aramak არც მე მინდა დარეკო ჩაღლა. Bir görüşsek. ნახე და აღარ მექნება დასარეკი მიზეზი. Sen beni მგონი გასაგებად ვერ აგიხსენი. ამიტომაც კიდევ ერთხელ გიმეორებ. მე ერთ რაც ჩვენ შორის მოხდა შეცდომა იყო, იმედი არ ქონდეს და აღარ Beni bir დამირეკო. daha rahatsız etme. ქალბატონო ჩაღლა. Musa? მუსა? საბუთები მოვიტანე. ხელი უნდა მოაწეროთ. კარგი, ახლავე. Başka bir şey კიდევ var mı? გინდა რამე? Hepsi bu kadar. არა, სულ ეს იყო. მადლობა. არაფრის. ეს როგორ მოხდა რეიხან? ეს როგორ გავაკეთე? არ მინდოდა იმ ღარიბებს დავხმარებოდი. იმ კაცმა რამე კარგი რომ დაწეროს, დავბრმავდები. თვალებს დავითხრი, გესმის? ეს თვალები ამას ვერ გადაიტანს. ჩემი დიდებულება საფრთხის ქვეშაა. სულ არა გადამაფარეთ, დაო. დაო, დამშვიდდი. დაკიდონ დროშები და აფრიალონ. გახსოვს როგორ უყვარდი ის მეც დაწყებით სკოლაში. მგონი ისევ ახსოვ ხარ. დაო, ეს რა სიყვარულია ასეთი? რა თქმა უნდა, უცნაურია რომ მიცნო არა? ნეტავ როგორ? პირველი კლასის მერე არ გაზრდილ ხარ და ალბათ ამიტომ. იმიტომ რომ დაუვიწყარი ქალი ხარ, ზუმრუდ კორფალი, მალე კინოთეატრებში. ხო, ასეა. არ მოგატყუებ და ასეა. სიმართლეა, ასეთი ვარ. ეფექტური და დაუვიწყარი. ამიტომაც მიცნო. ყველას მე ვუყვარდი. ყველა ცდილობდა შემყვარებოდა და მე ვის გავყევი ცოლად. კარგი. ჩემს გოგოს ვერ გადავეცი ჩემი თვისებები, მაგრამ ელიფსაც არ აუშავს. დაო მისმინე. შენთან პატარა თხოვნა მაქვს. მითხარი, აღარ გინდა ელიფის დასჯა? ნუ გამოკეტავ. შეიძლება ყველაფერი ცუდად დასრულდეს. რას ბოდავ რეიხან, რას მეუბნები? ვერ ხედავ ზევით რა ლამაზად ძის. ხმას არ იღებს. ელიფი სახლიდან არ გავა და მორჩა. ვნახოთ დედა. ვნახოთ. მე ელიფი არ ვიყო თუ შენი საქციელი არ განანო. ზეინო. ძალიან დავიბენი. რაც არ უნდა გავაკეთო, ოზანი ჩემზე უარს არ ამბობს. დღეს კომპანიაშიც მელაპარაკა, იცი? არა, მაგრამ სასამართლოს თარიღი უკვე ცნობილია. ეს ვიცი. მუსაც იქ იქნება მოწმედ. რატომ გიკვირს, რომ უკან არ ეხევს? ოზანს უყვარხარ, შენც გიყვარს. ფიქტიური ქორწინებაც დასრულდება. ვერ ხვდები, რა გაკავებს? ესრა, უკვე დავიღალე. დაჯექი და ყველაფერი მომიყევი. რა ხდება? რას მიმალავ? სიმართლე მითხარი. ჩაღლა დამემუქრა. რა? მოიცადე. როგორ? ოზანით დამემუქრა. მითხრა რომ გაანადგურებს. მოიცადე, ვერაფერი გავიგე ეს რა. ჩაღლამ ანტალიაში ფოტოგრაფი დაიქირავა და მე და ოზანი ერთად დაგვაფიქსირეს. როცა ვლაპარაკობდით და ვახშმობდით, მერე ოთახში ავედი მასთან. ყინული მიუტანე. Ozanın odasına gitmem gerekti. Buz götürdüm კამერის ჩანაწერებიც აქვს. Kamera kayıtlarını almış. Şey gibi ხვდები duruyor, მაინც anladın ეს mı? რას ნიშნავს? Sanki თითქოს მე და ოზანი De benim Ozan'la aramda hiçbir şey სინამდვილეში არაფერი მომხდარა, გეფიცები, მაგრამ ისე ჩანს, თითქოს მე დავუნგრიე ოჯახი. ამის შესახებ ვინმემ რომ გაიგოს, ყველა დამცინებს. ხალხს თვალებში როგორ შევხედო? დედამ და მამამ რომ გაიგონ, გული გაუსკდებათ. ღმერთო ჩემო, რა გველი ყოფილა. ხო, მაგრამ ვერავინ ვერაფერს ხვდება. მერე? იმედია ეს ვერ გაგაჩერებს, ამიტომ თქვი უარი. არა, როგორმე მოვაგვარებდი ამ პრობლემას. ჩემს მშობლებს ჩემი სჯერათ, მაგრამ დამემუქრა, რომ ოზანს კომპანიას წაართმევს და ცხოვრებას დაუნგრევს. Ozan'ın elinden şirketi almakla tehdit ediyor Zeyno ya. Esra. შენი აზრით, ოზანისთვის ამას მნიშვნელობა აქვს? ზეინო რას ამბობ? კომპანია ოზანისთვის ყველაფერია. შენც კარგად იცი, რამდენი წელი მუშაობდა მის შესაქმნელად. მითხრა, რომ რეპუტაციას გაუნადგურებს და ყველას თვალწინ შეაცხვენს. დამემუქრა, რომ საქმიდან გააგდებს. ოზანს ასე ვერ მოვექცევი. საყვარელ ადამიანზე უარი თქვი მისი კეთილდღეობის გამო. ახლა გასაგებია, მივხვდი, მაგრამ არ გეთანხმები. რაც უნდა ის გააკეთოს იმ გველმა, ვერაფერს დაგიშავებთ. ხო, მაგრამ არაფრის გაკეთება არ შემიძლია. წადი და ყველაფერი ოზანს უთხარი. ერთად მოიფიქრებთ ამ სიტუაციიდან გამოსავალს. ამჯერად ერთად შეძლებთ ყველაფერს. ადრე უკვე დაუშვი ეს შეცდომა. მარტო უმკლავდებოდი ტკივილს. ოზანმა არაფერი იცოდა და ახლა გაიგო რა მოხდა. მორჩა ეს რა. იგივე შეცდომა არ უნდა დაუშვა. კეთილი იყოს. გამარჯობა. აბაზანაში შევალ, ნივთებს ავიღებ და გავალ. არ არის საჭირო ისევ ოფისში დაძინება ოზან. ხომ ვილაპარაკეთ გუშინდელზე. ჩაღლა, არ არის საჭირო კიდევ ერთხელ განვეხილოთ ჩვენი პრობლემა. შრაფს მივიღებ, ნივთებს ავიღებ და ოფისში წავალ. თან საქმე მაქვს. დავურეკავ. დავურეკავ. უნდა დავურეკო. მიპასუხე ოზან, მიპასუხე. უნდა ვილაპარაკოთ ოზან. ყველაფერს გეტყვი. იმ სახლში დაგელოდები, რომელიც ჩვენთვის იყიდე. არა, არა, არა. ამას არ გააკეთებ ეს რა. ოზანს რა უნდა უთხრა? Tamam. კარგი, Çıkıyorum şimdi. გამოვდივარ. Orada görüşürüz. შეხვედრამდე. Görüşürüz. შეხვედრამდე. Ozan ben ოზან çıkıyorum. გავდივარ. Görüşürüz. დროებით. Ozan. ოზან, სადილი გამიკეთე? Senin ne işin აქ var რას burada? აკეთებ? Attığım mesajı gördüm. შენი მესიჯი ვნახე. რა უნდა უთხრა ოზანს? Sen Ozan'ı გინდა hayatını ცხოვრება დაუნგრიო? Bu kadar mı ეს არის შენი სიყვარული. Yapma არ გინდა ესრა, ორივეს გაგანადგურებთ. Yeniden başlarız. თავიდან დავიწყებთ. ანტალიაში არაფერი დაგვიშავებია. ყველას ავუხსნით. Herkese. Herkese anlatırım. ყველას ავუხსნით? Kim inanır ვინ buna? დაგიჯერებთ? Bir tarafta ამდენ benim gibi მტკიცებულებას რას უზამ? bir eş, ვიდეოები, ფოტოები. ცოლიან კაცთან ნომერში ადიხარ. Evli bir adamın odasına ყველაფერი ნათლად ჩანს. video kaydın. Bir de sen. რას აპირებ? Saf mısın? ასეთი სულელი ხარ? Yolunu buluruz. რამეს მოვიფიქრებთ. Bulacağız da. ერთად მოვაგვარებთ პრობლემას. ამჯერად ხელს ვერ შემიშლი. Ne var sende რა გაქვს ასეთი? Ne var sende? რატომ უყვარხარ შენ და არა მე? რა არის შენში ისეთი, რის გამოც ყველა გიждდება შენზე? Çağla, ჩაღლა თავი დამანებე. Ozan'a gidip ოზანს her şeyi ყველაფერს ვეტყვი და ხელს ვერ შემიშლი. გამატარე. Olamayacaksın da. Gidemezsin. არა, არაფერს ეტყვი. არსად არ წახვალ. ჩაღლა რას აკეთებ? ოზანს არაფერს ეტყვი, გამიშვი. ამის უფლებას არ მოგცემ. Esra. ესრა. Esra. ესრა. Uyan Esra. გონს მოდი ესრა. გონს მოდი ესრა. Esra. ესრა. Esra uyan. ხო, თვალები გაახილე ესრა. Esra. ესრა, ადექი. Ben bir şey yapmadım. მე არაფერი გამიკეთებია. მე არაფერი გამიკეთებია. Kazayla oldu. ეს შემთხვევით მოხდა. არაფერი გამიკეთებია. Sen ve ben niye hep böyleyiz? Sanki göz göre göre bir yanlışın içindeyiz. Böyle bir მინდა რომ ასეთი სახლი მქონდეს. დიდი ბაღით, აუზით. Olacak tabii. გვექნება. Olacak. ბევრს ვიმუშავებ და ასეთ სახლს გიყიდი. Pencereleri დიდი პანჯრები, Havuzu olsun. ბაღში ბევრი მცენარეებით olsun, şöminesi და პატარა აუზით. sandalye. Dudakların dudaklarımda ama bana dedin ki başka bir gün. ერთხელაც ყველაფერი გვექნება. ასეთ სახლში ვიცხოვრებთ. გვკვირდები.